ვარ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე შვილის დედა. დათო არის 25 წლის. მე ვქედათო ალიშანიძე, ვარ მუსიკალური კოლეჯის სტუდენტი. მე მიხარია ხალხთან ურთიერთობა და მყავს ბევრი მეგობარია. იმ დროს საქართველოში ურთიერთგამომრიცხავი დიაგნოზების გამო მოხვიწია გერმანიაში გამგზავრება, სადაც დაუდგინდა აუტიზმის ნიშნები. საქართველოში დაბრუნების შემდეგ თბილისში გავაგრძელეთ რეაბილიტაცია. ამას თუ შეიძლება რეაბილიტაცია ეწოდოს, იმიტომ რომ იმ დროს იქაც არ არსებობდა არანაირი სერვისები, მიმღებლობაც არ იყო, იგივე ბაღში, სკოლაში. ეს ჩემი დაჟინებული მოთხოვნით იყო, რომ სკოლაში ბაღში ევლო, ბაღშიც ბევრ ადგილას უარი გვითხრეს. სკოლაშიც იგივე პირობები იყო. დათოს კლასელების მშობლებს არ ჰქონდათ მიმღებლობა, მქონდა მათი მხრიდან დიდი წინააღმდეგობა, მაგრამ ისე ვცდილობდი, ყველაფერს ისე ვაკეთებდი, რომ დათო სკოლის გარეშე არ დარჩენილიყო. ორ შაბათს და სამ შაბათს დავიდვარ მუსიკალურ კოლეჯში. ვიცი ფორტეები და ფანდურზე დაკვრა და მიყვარს რომ უკრა მომწონს ძალიან და არც ილები ამ კოლეჯს არ ვწორდები. მუსიკალურ კოლეჯში ბავშვები მომწონს ძალიან, ბაღნები, ვინც ჩემ კურსეს სწავლობენ ყველა. იმ დროს მე ვერაფერს ვერ ხედავდი გარდა იმისა, რომ დათომ და განვითარებულიყო გონებრივად და გონებრივი განვითარებით შევძლებდით ბევრი რამე დაგვემარცხებია და უკან წასულიყო. სკოლაში ინდივიდუალური პროგრამები არ არსებობდა. ინდივიდუალური პროგრამის დაახლოებით შეიძლება ასე ითქვას, შედგენა მიხდებოდა მე. სემინარებს დავდივარ, სკოლაში დავდივარ, სემინარებს ვესწრები. დავდიოდი საცხენოსნო კლუბში გიორგი ძინძიბალესთან ცხენოსნობაზე. მაშტოს მუსიკალური თერაპია, ფანდური დაკვრა და პიანოს დაკვრა ასევე. მაწნარეს და 7 პოზიტიურ გარემოში. პოვიდეთ მეხმარება. ჩემი აქტიურობაც ნამდვილად ამას ემსახურება, რომ მინდა დავამსხვრიო ის სტიგმა და შევცვალო ყველამ ერთად, მარტო მე რა შევცვლი ის საზოგადოებრივი დამოკიდებულება, რაც არსებობს შეზღუდული შესაძლებლობის პირების მიმართ და ჩამოყალიბდეს ჯანსაღი დამოკიდებულება. დედა, მამა თავნა მეხმარებიან იმაში, რომ მუსიკალურ კოლეჯში დავისწყო სწავლა, სიარული და მეგობრებთან ერთად ურთიერთობა. ცდილობენ, რომ მე კარგი მოვალე და ცხოვრება მქონდეს. ახლა უამრავი სერვისები არსებობს, ხელმისაწვდომობა. თუნდაც ის, რომ სკოლაში ბავშვები დადიან მშობლის გარეშე, ეს ძალიან დიდი მიღწევა. დათოს რომ სკოლაში ესწავლა, 12 წელი მე მასთან ერთად დავდიოდი. არანაირი რეაბილიტაციო ცენტრებიც არ არსებობდა და რეაბილიტაცია კიდევ საიდან დამეწყო, როგორ დამეწყო, ეს ჩემთვის ძალიან გაურკვეველი იყო, მithmetes არც ინტერნეტი არ იყო იმ პერიოდში. ხშირად აი ეს მახსენდება მოთხრობებს, რომ ვასწავლიდით მე დათო და თამუნა, ჩემი ოჯახი, რასაც ქვია, შეგვეძრო სპექტაკლი, შეგვეძრო დაგვედგა და როლები გაგვენაწილები, რომ ეს დათოსთვის გასაგები ყოფილიყო და რა ვიცი, რამდენიმე მეთოდი შეიძლება ჩამოვთვალო, რომელიც არც წამიკითხია, არც გამიგია, უბრალოდ მე თვითონ ვაგნებდი ამას. ეხლა იმდენი ინფორმაცია არსებობს თუნდაც ინტერნეტში. მე ახალგაზრდულ ცენტრში რომ მე დავდივარ სპორტზე, ვარჯიშობ, მარტი, აპრილი, მაისი სამი თვეები არე. მე ახალგაზრდულ ცენტრში დავდივარ მედიტაციაზე ფსიქოლოგთან, ფსიქოლოგ საათი მოდის მედიტაცი და იქ ვესწრები მალმალე ფსიქოლოგ ახალგაზრდულ კლუბში. საკმაოდ ბევრი უნარები აქვს დათოს, მაგრამ არ არის გარემო ისეთი, რომელიც თვითონ გამოავლენს. მე დათო მუშაობდა ქსეროასლების გადამხებად. ძალიან კარგად ასრულებდა თავის მოვალეობას, პასუხისგებლობას, ხელფასიც ჰქონდა. მაგრამ იმეც არ კარგავთ. ჩვენ ჯერ ვაპირებთ განვითარებას, კიდევ ვცდილობთ განვითარდეთ და დასაქმება, რა თქმა უნდა, ჩვენი მიზანია და დამოუკიდებლობა. რამდენიმე დღის წინ იყო ჯანდაცვის სამინისტროში წასული. აუხსენი სად უნდა მისულიყო? აი შეიძლება ეწვალა, რაღაცა ვერ მიეგნო, მაგრამ მირჩევნია იწვალოს, ვიღაცამ გაიჩინო შეიძლება კიდეც, მაგრამ მირჩევნია მან მისი გზებით იაროს, მისით იწვალოს და მე ყოველთვის მის გვერდზე არ ვიქნები და ამას წარმატებით ასრულებს და მაბარებს ყველაფერს, რასაც დავავალე, ასრულებს წარმატებით.
18 წლისები სკოლის შემდგომი სერვისები ძალიან ნაკლებია რეაბილიტაციის მხრივ ერთადერთი პროგრამა აქვს ჯანდაცვის სამინისტროს მოზრდილთა რეაბილიტაცია სადაც სასურველი იქნებოდა ფსიქოთერაპიისტულიყო იქიდან გამომდინარე რომ ფსიქოლოგია უფრო მნიშვნელოვანი და გადამწყვეტია აუტიზმის მქონე პირებისთვის პროფესიულ სასწავლებლებში ამჟამად არსებული სპეციალობები რაც არის საჭიროებაზე მორგებული აუტიზმის მქონე პირებზე არცეთი არ არის მე მინდა მშობლებს მივმართო და საზოგადოებას მიუხედავად სოციალური სტატუსის, გვარიშვილობის, წარმომავლობის, ყველა ვართ ერთი სამყარო შვილები და ვისწავლოთ ერთმანეთთან თანაცხოვრება. ასე რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი ეს არ არის ტრაგედია და აქვთ იგივე უფლებები, რაც დანარჩენ საზოგადოებას. ვიბრძოლოთ იმას იმისთვის, რომ ესენი შეზღუდული შესაძლებლობის გამო მიღმარდა ჩვენ საზოგადოების მიღმა. მშობელმა უნდა აღიაროს თავისი შვილი, მიიღოს ისეთი როგორიც არის. ჩვენ თუ არ მივიღეთ ეს ისეთი როგორიც არის, საზოგადოება არ მიიღებს. მე რომ არ მიმეღო დათო, არ მიიღებ და არავინ. მე მინდა დავიწყო სამსახური და ცოლი მოეყვნა და შექმნა ეს მიზნები მაგ სამავლო მიზნები. მარტო ვერაფერს ვერ შევძლებ და სახელმწიფო ანგარიშვალდებულია რომ ეს ყველაფერი გააკეთოს. არ გავჩერდები და ვიბრძოლებ ყოველთვის ჩემი შვილის უფლებები სადაც არის ყოველთვის მის გვერდზე ვიქნები.